თეატრიდან, სადაც ამ წუთებში ვერაწიგნაძე სამოქალაქო პანაშვიდი მიმდინარეობს. მარჯანიშვილის თეატრი შექსპირის როგორც გენებოდ საქართველოს რეგიონებში წარადგენს. გასტროლი შექსპირის გარდაცვალებიდან 400 წელს ეძღვნება და 24 ივნის ზუგდიდიდან დაიწყება. დასი ლევან წულაძის სპექტაკლს, რომელიც 2012 წელს დაიდგა მესტიაში, ოზურგეთში, ჭიათურაში, ქობულეთსა, ხულოსა და ახალციხეში გაითამაშებს. დასწრება თავისუფალი იქნება. ამ სპექტაკლმა როგორც გენებოდ ძალიან ბევრი ქვეყანა და ძალიან ბევრი ფესტივალი მოიარა და საქართველოში იმ ადგილებში სადაც ჩვენ წელს ტურით მიმგზავრებით არ გვაქვს ნაჩვენები არსად. მარჯანიშვილის თეატრი იწყებს ძალიან დიდ რეგიონულ ტურნეს, ის ეწვევა სხვადასხვა რეგიონულ ცენტრებს და მსხვილ ქალაქებს, წარადგენს შექსპირის პიესას როგორც გენებოდ და ალბათ საინტერესო მთავარი ის გახლავთ, რომ დასწრება ამ სპექტაკლებზე იქნება თავისუფალი.